მოგესალმებით, მე ვარ დიმიტრი ქინიკაშვილი, მუშაობ გორის კულტურის აიპში და ამასთან ერთად ვათავსებ სამსახურს და ერთ-ერთ ტელევიზიაში მუშაობ ოპერატორად წამყვანარხზე. რაც შეეხება დემოკრატიის სკოლას, ანუ დემოკრატიის სკოლასთან ძალიან დიდი მოლოდინები მქონდა, ფაქტიურად როდესაც დემოკრატიის სკოლის განაცხადს ვსვებდი, ანუ ჩემს საკუთარ თავს ვარწმუნებდი, რომ აქ მოხვედრაც კი უდიდესი წარმატება იქნებოდა ჩემთვის და ზუსტად ასე მოხდა, ჩემი მოლოდინები არ შემცდარა. Ანუ როდესაც დემოკრატიის სკოლაში მოხვდი ამ რჩეულებში, ვინც როგორ ჩიეს, ანუ ჩემი მოლოდინები რაც იყო ყველაფერი გამართლდა, რაც ყველაზე მეტად დავამახსოვრდა იყო ის, რომ ანუ ადამიანები ვინც ცდილობდნენ ჩვენი ცოდნა უფრო აემაღლებინათ, ისინი იყვნენ ძალიან მეგობრულები და ჩემთვის ყველაზე კარგი რაც იყო, ანუ ყველა ჩემს შეკითხვას პასუხობდნენ. დემოკრატიის სკოლამ რაც მასწავლა, ეს არის ის, რომ ყველა გადაწყვეტილების დროს ყველას აზრი და ყველაფერი უნდა გაითვალისწინო და უნდა იყო კარგი მოქალაქე და კარგი მოქალაქე იქნები შემდეგ კარგი დემოკრატი.